ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიქმნა ელექტროავტომობილი, რომელიც სპეციალურად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის არის განკუთვნილი. მოწყობილობას კენგურუ ვაითი უწოდეს. ავტომობილი ერთადგილიანია და მანქანის უკანა ნაწილის კარი სპეციალურად იხსნება ისე, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი ეტლით თავისუფლად გადაადგილდეს. ავტომობილს აქვს სპეციალური მართვის პულტი. მისი საშუალებით მომხმარებელი აღებს მანქანას, კომფორტულად თავსდება სალონში და გადაადგილდება ნებისმიერი მიმართულებით. ავტომობილი ელექტროძრავზე მუშაობს და შეუძლია განავითაროს 25 მილი საათში. კენგურუ ვაითის პირველადი მოდელის ფასი $35,000 შეადგენს. კომპანია Disney Research-ის წარმომადგენლებმა და Carnegie Mellon University-ის ჯგუფმა წარმოადგინეს ერთობლივი ნამუშევარი. ეს გახლავთ 3D პრინტერი, რომელიც რბილი სათამაშოების წარმოებისთვის დამზადდა. 3D მოწყობილობა ლაზერის მჭრელი ქსოვილის რბილ ფენებს ქმნის სათამაშოებისთვის, თოჯინებისთვის, ტანსაცმლისთვის და ტელეფონების ჩასადებისთვის. სპეციალური ობიექტები რთულ გეომეტრიულ კომპლექსებს ქმნის, იგი კომბინირებულია დიაგრამებით, სქემებით, რაც მას საკმაოდ ინტერაქტიულს ხდის. ქსოვილებისთვის შექმნილი ახალი პრინტერი ლამინატის წარმოებისთვის საჭირო მექანიზმი მსგავსი მოწყობილობაა, რომელიც მეტალს ან ქაღალდს ფენა-ფენა ჭრის, შემდეგ მათ აერთებს, ამის შემდეგ კი საგანი 3D ფორმატში გარდაიქმნება. Disney Research-ის კვლევარის ჯიმ მიქენის თქმით, დღესდღეობით 3D პრინტერებს შეუძლიათ პლასტმასის, მეტალის და რეზინის ობიექტების შექმნა, თუმცა რბილი ქსოვილები, რომელიც სათამაშოებში გამოიყენება, ამ დრომდე ხელით კეთდება. კომპანიის წარმომადგენლებმა საჩვენებლად ორი სათამაშო შექმნეს, რომლის დამზადებას დასჭირდა 2 საათი ნახევარი. ამ პროცესის განმავლობაში ლაზერის მჭრელი ქსოვილის მართკუთხა ფორმებს ჭრის და შემდეგ კი ფენას სასრულ ფორმას საცლევს. ქსოვილი დაფარულია სითბო მგრძნობიარე და წებოვანი ზედაპირით. კომპანია Tactus-მა წარმოადგინა ახალი ინოვაციური კლავიატურა, რომელსაც Formi უწოდეს. მოწყობილობის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ სენსორი ზედაპირიდან ამოზნექილი კლავიშები მხოლოდ მაშინ ჩნდება, როდესაც მომხმარებელი მოისურვებს. კომპანიის დამფუძნებლების ჩანაფიქრია, რომ მომხმარებლებს საყვარელ გადჯეტებთან ურთიერთობისას შეხებითი შეგრძნებები დაუბრუნდეს. კონკრეტულად Formi პლანშეტ iPad Mini-ისთვის შექმნილ მოწყობილობას წარმოადგენს. მოწყობილობის ეკრანს იცავს თხელი ფირი, რომლის შიგნით განლაგებულია ათეულობით მიკროსკოპული არხი. ამ არხის გავლით საჭირო მომენტში ეკრანი ზედაპირზე კლავიშების ადგილზე ამოდის სპეციალური თხევადი ნივთიერება, რომელიც მყარდება და მომხმარებელს საშუალებას აძლევს ფიზიკურად შეიგრძნოს თითოეულ სიმბოლოსთან შეხება. მოწყობილობას უკანა მხარეს სპეციალური გადამთვლელი გააჩნია, როდესაც გამორთვის რეჟიმზე გადაიყვანთ ეკრანის ზედაპირი, კვლავ გლუ მდგომარეობას დაუბრუნდება. NASA ელექტრომობილი წარმოადგინა, რომელიც თავისუფლად ყველა მიმართულებით შეძლებს მოძრაობას. ასევე მისი დისტანციური მართვაც არის შესაძლებელი. ავტომობილის სახელწოდება Modular Robotic Vehicle გახლავთ. მოწყობილობა არა მარტო ელექტრომობილია, არამედ დისტანციურადაც შეგიძლიათ მართოთ. ის ყველა სასრულელი მიმართულებით გადაადგილდება და საშუალებას გვაძლევს გვერდულად დავაპარკინგოთ. ანუ მისი გამოყენებით შესაძლებელია მილიმეტრული სიზუსტის პარკინგი ან ერთ მდებარეობაზე ტრიალი. NASA-ს ავტომობილის საბურავები 180 გრადუსით ერთმანეთზე დამოუკიდებლად ბრუნავს. მისი დისტანციური თვაკი ჯოისტიკის გამოყენებით არის შესაძლებელი. ავტომობილის მაქსიმალური სიჩქარე 70 კმ/სთ-ა, მისი დამუხტვის შემდეგ კი 100 კმ-ს გადის. Massachusetts-ის ტექნოლოგიების ინსტიტუტის მკვლევარებმა წარმოადგინეს მცირე ზომის უსადენო მოწყობილობა, რომლის ტარებაც თითზე არის შესაძლებელი. ეს არის დასაკრავი ფრჩხილი, რომელსაც Nail Oak ჰქვია. ახალი მოწყობილობა ქალებში მეტად პოპულარულია, შესაძლებელია, რომ მისმა გამოყენებამ კომპიუტერული მაუსი შეცვალოს. იგი მაგრდება ცერათითზე და მის ზედაპირზე შეხებით საჩვენებელი თითის მოძრაობით იმართება. მინიატურული trackpad-ი მობილურ მოწყობილობებს და კომპიუტერებს უკავშირდება და სხვადასხვა ტიპის მოქმედებებს თავისუფლად ასრულებს. Nail Oak ადვილად გამოსაყენებელი და მოსახერხებელი. ამის ზედაპირის შეცვლა მომხმარებელს გემოვნების მიხედვით შეუძლია. მასზე უფრო დაწვრილებით ინფორმაცია Computer Human Interaction-ის კონფერენციაზე გახდება ცნობილი, რომელიც სეულში ამ დღეებში გამართება.
მომხმარებლების საერთაშორისო კონფერენციაზე კომპანია Huawei-მ სხვადასხვა პრემიუმ კლასის მოწყობილობები წარმოადგინა. 7-ინჩიანი მძლავრი ტაბლეტი, ჭკვიანი სამაჯური და ყურსასმენები, ასევე ჭკვიანი საათი საფერის ეკრანით, რომელიც განსაკუთრებული მონაცემებით გამოირჩევა. მისი სისქე 11 მმ-ია. მოწყობილობა უჟანგავი ფოლადისგან არის დამზადებული. წარმოდგენილია შავ, ოქროსფერ და ვერცხლისფერ ფერებში. მოწყობილობას ასევე Bluetooth გადამცემი გააჩნია. აქვს Android VR სისტემა, 300 მილიამპერიანი ბატარეა და გულის სემის სენსორი. საათი საფირის შუშასთან ერთად უკაცრავი კორპუსით არის წარმოდგენილი. მისი მრავალფეროვანი ფუნქციები საკმაოდ დიდ კონკურენციას უწევს სხვა კონკურენტ smart მოწყობილობებს. მოგესალმებით, გასული წლის თებერვლის თვეში კანადურმა კომპანია Talme Clubs-მა მილიონობით პოტენციური კლიენტის ყურადღება მიიპყრო, რადგან მათ ერთ-ერთ პრესკონფერენციაზე წარმოადგინეს მინი მოწყობილობა სახელწოდებით Mayo. ეს არის პატარა ხელსაწყო, რომლის დახმარებითაც და ხელების ჟესტებით ჩვენ მართავთ ნებისმიერ ჭკვიან მოწყობილობას. Mayo-ს განხილვაში კი მე დღეს Geolabs-ის ლექტორები ნიკა და პავლე დამეხმარებიან. გამარჯობათ. გამარჯობათ. პავლე, მოდი დავიწყოთ საუბარი ზოგადად, რა არის Mayo? Mayo არის მომავლის გაჯეტი, რომელიც საშუალებას იძლევა დისტანციურად მართოთ ნებისმიერი მოწყობილობა, რომელსაც აქვს Bluetooth მხარდაჭერა. და ასევე უნდა შევთანხმდეთ, რომ ესეც ძალიან ჭკვიანი მოწყობილობაა და მას შეუძლია მართოს ასევე ჭკვიანი მოწყობილობები. მოკლედ, ჭკვიანი მოწყობილობების ერთიანობას უხებულოთ ჩვენ ამჯერად. რა თქმა უნდა, Mayo ძალიან დიდ საშუალებას გვაძლევს ამ მხრივ. საინტერესოა, ნიკა, როგორია მისი მუშაობის პრინციპი, ანუ როგორ აღიქვამს ეს მოწყობილობა ჩვენს ხელის მოძრაობის ჟესტებს მოკლედ. Mayo აქვს 8 კუნთის სენსორი, რომელიც აღიქვამს კლავში კუნთების დაჭიმულობას და ის გარდაქმნის ისეთ იმპულსებად, რომელიც გამოყენება შეგვიძლია კომპიუტერში. ასევე მას აქვს მხარდაჭერა გიროსკოპის, აქსელერომეტრის და მაგნიტომეტრის, რაც დამატებით მეტ ინფორმაციას გვაძლევს და მეტ საშუალებას მისი გამოყენებისას. მოკლედ, ყოველი ჟესტი სხვადასხვა ბრძანებას იძლევა, ხო? და ამ ჟესტებს ჩვენ ვაპროგრამებთ თუ თვითონ Mayo კარნახობს რას ნიშნავს მოკლედ. Mayo-ს ჯერჯერობით გააჩნია 5 ფიქსირებული მოძრაობა, მაგრამ მომავლისთვის დაგეგმილია, რომ მომხმარებელს თვითონ შეეძლება დამატებითი მოძრაობები დაამახსოვრებინოს და გამოიყენოს სრულნისაბედ. ხო, ნუ ჯერჯერობით ეს მოწყობილობა არის პროტოტიპი და შესაბამისად მეგონი ეს ყველაფერი ამიღებდება. საინტერესოა, რისთვის არის განკუთვნილი ეს ხელსაწყო, ანუ რომელ სფეროებში შეგვიძლია გამოვიყენოთ ის? თანამედროვე ცხოვრებაში უკვე შეგვიძლია ამის გამოყენება, მაგალითად პრეზენტაციებისთვის, გეიმინგის სფეროში. ხელის მოძრაობით გადავალ სლაიდზე. კი, ძალიან მოსახერხებელია და ეს პრეზენტაციის ხარისხსაც წევს მაღლა. ასევე გეიმინგში შეგვიძლია, Mayo-ს აქვს ბეტა მარკეტი, სადაც შეუძლია მომხმარებელს გადმოწეროს თამაშებისთვის პლაგინები, ამჯერად ჯერჯერობით ხომ Need for Speed Most Wanted და Counter-ის ხარდაჭერა აქვს და შეუძლია მანქანა Need for Speed-ში მართოს ხელის მოძრაობით და ამ კუნთების დაჭიმულობებით. ანუ ხელის მოძრაობით ჩვენ შეგვიძლია მართოთ ავტომობილი? დიახ, შეგვიძლია და ასევე მაგალითად ეს არის აჩქარება მანქანის. ეს კიდე შეჩერება, გაჩერება მანქანის. ჩვენ ვახსენებთ, რომ ეს არის პროტოტიპი და აქ უნდა ვთქვათ, რომ ეს მოწყობილობა ასევე განკუთვნილი არის დეველოპერებისთვის, ანუ ადამიანებისთვის, რომლებიც რაღაცას ქმნიან ამ მოწყობილობისთვის. რამდენად დახვეწილია ამ ყველაფრიდან გამომდინარე ეს პროექტი? კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ ეს არის პროტოტიპი, მაგრამ მის ანალოგებს შორის ნამდვილად გამოირჩევა, მაგალითად, რომლებიც მუშაობენ კამერის დახმარებით და ვერ აღიქვამენ ყოველთვის ზუსტად რა უნდა მომხმარებელს. ანუ აღიქვამენ საკმაოდ პრობლემურად. ხო, და ნელა. და ამან ძალიან ბევრი ასეთი პრობლემა გადაჭრა. ის ძალიან სწრაფად აფიქსირებს და ზუსტად მომხმარებლის მიერ შესრულებულ მოძრაობას. მაგრამ არის ეს მოწყობილობა პროტოტიპი და რა თქმა უნდა მას გააჩნია დადებითი მხარეები, ასევე ექნება უარყოფითიც. პავლე, მოდი ვისაუბროთ პრობლემებზე. რა პრობლემები გააჩნია Mayo-ს? რადგან ეს არის სტარტაპი, რა თქმა უნდა მას ექნება რაღაც პრობლემები. ერთ-ერთი არის ის, რომ უბრალოდ როდესაც დაყენებულია იდავთან ახლოს და ვამოძრავებთ იდავს სწრაფად, ვერ ასწრებს რეაგირებას
და ვერასწრებს ინფორმაციის გაცემას. ასევე დამოკიდებულია მაჯის მდგომარეობაზე, როდესაც თითის მოძრაობებით ვახტებთ ბრძანებების გაცემას. და ეს მართლაც არის მომავლის გადჯეტი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რამდენიმე წელიწადში უნიკალური გახდება. თუმცა კანადური კომპანია აპირებს, რომ ბოლომდე დაასრულოს მოკლედ ამ პროექტზე მუშაობა და აი საინტერესოა საბოლოო პროდუქტი უკვე რამდენად გაუმჯობესებული იქნება ეს პრობლემები და მინუსები. მოდი ამჯერად ჩვენ გადავიდეთ ელემენტზე, საინტერესოა რამდენი ხანი ძლებს ავტონომიური რეჟიმით მუშაობის დროს მაიოს ელემენტი. მაიოს ელემენტი საკმაოდ დიდ ხანს ძლებს, რეალურად რო შევხედოთ თვითონ გაჯეტს, ძალიან მცირე ზომის არის და მან ჩამონტაჟებული ასევე სხვადასხვა ნაწილები, რაც საჭიროა მისი სისტემის მუშაობისთვის. ელემენტი არის საკმაოდ გამძლე, იგი ძლებს დაახლოებით 10-12 საათი მუშაობის რეჟიმში და იტერება ძალიან სწრაფად, დაახლოებით 40 წუთში. ასეთი კითხვა გამიჩნდა ეხა, ფაქტურად ეს არის სამკლაური, რომელიც თითქმის სულ ხელზე გვაქვს გაკეთებული. რამდენად კომფორტულია მისი ტარება? გასაგებია, რომ არ არის ძალიან მძიმე, თუმცა მაინც არ ვიცი, თქვენ უფრო გამოცდილი გაქვთ. რამდენად კომფორტულია მისი დიდი ხნით ტარება ხელით? ეხი საკმაოდ მჩატეა, იწონის მხოლოდ 93 გრამს და საკმაოდ მოსახერხებელია სატარებლად. უბრალოდ არის დამღლელი, როდესაც ვამოძრავებთ ხელს და აქტიურად გვიწევს ამ ხელის მოძრაობა და ბრძანებების გაცემა. ასევე მოსახერხებელია იმ ხრივ, რომ მას აქვს სპეციალური საჭერები, რომლითაც ვარეგულირებთ მის ზომას და ის საშუალებას გვაძლევს 19-დან 34 სანტიმეტრამდე გარშემოწერილობის ხელზე დამაგრდეს თავისუფლად. ის უნდა იყოს ოდნავ მოჭერილი, რადგან აღიქვამდეს ყველა მოძრაობას, რომელიც კუნთების საშუალებით ხდება. ეხა მაინტერესებს, როდესაც გამოვიდა ვირტუალური რეალობის ხელსაწყო Oculus Rift-ი, დეველოპერების მხრიდან დიდი იყო მის მიმართ დაინტერესება და ნუ შეიქმნა, ეს იყო open source-ი, ესე რომ ვთქვათ, დეველოპერებს შეეძლოთ Oculus Rift-ისთვის შეექმნათ სხვადასხვა თამაშები, აპლიკაციები და ასე შემდეგ. რამდენად დააინტერესა მოკლედ დეველოპერებს მაიომ და მიმდინარეობს თუ არა რაიმე აპლიკაციის ან თამაშების შექმნა სპეციალურად განკუთვნილი მაიოსთვის? პირადად მე როდესაც ნახე ეს მოწყობილობა და შევედი მის საიტზე, ძალიან გამიხარდა, რომ დეველოპერ პერადოსთვის ფართო გზაა და ნებისმიერ შეუძლია დააპროგრამიროს აპლიკაცია სრულუნესადებრ და გააკეთებინოს ამ მოწყობილობას ის, რაც მას სურს. ყოველდღიურად უკვე GitHub-ზე ჩნდება ახალი open source-ები, სადაც ამ მოწყობილობის პროგრამები იწერება, რაც ჩემი აზრით ძალიან სტრატეგიული გადადგმა იყო ამ კომპანიის მიერ, რათა სწრაფად განვითარდეს თვითონ ეს მოწყობილობა. საინტერესოა, რა შეცვლის მაიო საომალოდ? იგივე მაგალითად ჩვენ ალბათ უკვე ამ მოწყობილობის დახმარებით აღარ დაგვჭირდება კომპიუტერის სამართავად არც კლავიატურა, არც ეგრეთ წოდებული მაუსი. ან იგივე, ну, მრავალი რაღაცა შეგვიძლია თქვათ, რასაც მაიო ჩაანაცვლებს მოკლედ. შენი აზრით, რა შეიძლება საომალოდ? მაიო დღესდღეობით უკვე გვაძლევს საშუალებას მართოთ smartphone-ი და კომპიუტერი ცარიელი ხელებით. მაგალითად, ვუპასოხოთ შემოსულ ზარს მანქანის ტარებისას და ასევე ვუსმინოთ players, გადავახვიოთ, დავაპაუზოთ. ან ხელის მარტივი მოძრაობით ჩვენ შეგვიძლია გადავახვიოთ სიმღერები, აუწიოთ. კი, აწევაც ძალიან. ფაქტურად, სახლში თუ კი ჩვენ გვექნება ჭკვიანი მოწყობილობები, თითქმის ყველაფრის მართვა შეგვეძლება ხელის ჟესტებით. მაგალითად, შეგვეძლება ავადუღოთ ჭკვიანი ჩაიდანი ხელის ერთი მოძრაობით, ან იგივე ავანთოთ გასქურა და ასე შემდეგ. ზარმაცდებით, ესე ვთქვათ. და ნახან მარკეტი ჯერჯერობით ასეთი მწირია, მომავალში დარწმუნებული ვარ, ის გაიზრდება, დაემატება ახალი თამაშების მართვის პლაგინები და ვფიქრობ, ძალიან მოსახერხებელი და საინტერესო მომავალი გველის. მაიოს უკვე იყენებენ ვიდეო თამაშებისთვისაც. მოდი მაინც ჩამოთვალოთ, რამდენი თამაში არის ხელმისაწვდომი და თუ გვაქვს ინფორმაცია, რომელი თამაშებია ეს. ჯერჯერობით ვიდეო თამაშები არის Need for Speed Most Wanted, Counter Strike-ი და არის ასევე სხვა პატარა თამაშები, რაც შეიძლება ონლაინში ვითამაშოთ. ასევე მინდა დავამატო ისის, რომ ნებისმიერ ჯეოლაბის სტუდენტ შეიძლება მოვიდეს, თავისი ხელით შეეხოს ამას, გამოცადოს და ასევე დააპროგრამიროს მის სურვილის სამართ. ამ ყველაფერს საშუალებას მან ჯეოლაბი ნამდვილად აძლევს და ძალიან კარგია და სწორი მიმართულებით მიდიხარ, დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ამ ინფორმაციით მე მგონი მაიოზე საუბარი ჩვენ დავასრულეთ, შესაბამისად დასასრულს მივახლოდოთ დღევანდელი განხილვაც. მოკლედ, მართეთ ნებისმიერი ჭკვიანი მოწყობილობა მხოლოდ და მხოლოდ ჯესტებით, ან იგივე მართეთ კომპიუტერი მაუსისა და კლავიატურის გარეშე, ითამაშეთ თამაშები ჯოისტიკის, იგივე გეიმპადის გარეშე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, რა თქმა უნდა წინ ძალიან საინტერესო თამაშის განხილვა გელოდებათ.
თამაშების ინდუსტრიისთვის უკვე კარგად ცნობილია, რომ Ubisoft-ის თამაშების ფრენჩაიზი ასასინთა საიდუმლო საძმოს შესახებ ბაზრის ხშირი სტუმარია. დეველოპერების მიერ რელიზების ერთფეროვნებას არღვევს მათი უახლესი Assassin's Creed Chronicles სერიები, სადაც ისინი ძირითად სერიებში დამკვიდრებულ სტანდარტს არ მიჰყვებიან და თამაშებს 2.5D სახით გვთავაზობენ. სერიები სულ სამი ნაწილისგან შედგება, რომლებშიც მოთამაშეები ასასინთა როლებს ჩინეთში, ინდოეთში და რუსეთში მოირგებენ. მათგან უკვე დარელის და Chronicles China, რომელიც PlayStation 4-ისა და Xbox One-ის კონსოლებზე, ასევე პერსონალური კომპიუტერების პლატფორმაზე ციფრული სახით არის ხელმისაწვდომი. პროექტის ვიზუალური მხარე მაღალ დონეზე დგას, რომელიც მედიის ფორმატს მომგებიანი გრაფიკული ტექნიკებითა და მიდგომებით ირგებს. Side-scrollerის ეს ჩუმი მოქმედებითი თავგადასავალი უნიკალური აკვარელის მხატვრულ სტილში არის გაფორმებული. ერთ-ერთი ეტაპის ფონზე თქვენი თვალის ყურადღებას მკაფიო, უზარმაზარი მთვარე მიიქცევს, რომლის სინათლეც წინა პლანზე განთავსებულ ნისლსა და ტირიფის ხეებს ეფექტურად ანათებს. გარემოს თითოეულ შემადგენელ ობიექტს ბუნებრივი ტონალური ტრადიციები და ფუნჯის მონასმები ეტყობა, რაც თამაშს სწორედ მასში წარმოდგენილი ეპოქის ვიზუალურ ხასიათს აძლევს. თითოეული სცენა თვალისთვის გამოწვევი სირბილითა და გულდასმით დამუშავებული შესრულებით ცოცხლდება, სადაც უბრალო ნაცრისფერ კედლებსაც კი ეტყობათ ის მხატვრული ხასიათი, რომელსაც Assassin's Creed Chronicles China-ს საერთო გრაფიკული მხარე ატარებს. თამაშის ვიზუალური ატმოსფერულობა ერგება მის სიუჟეტურ ნაწილსაც, რომლის სეგმენტებიც ხელით დახატული ფიქციური ისტორიული ფრაგმენტებით გადმოიცემა, რომლებიც თითოეული ლეველის შემადგენელ ნაწილს წარმოადგენენ. სამწუხაროდ სიუჟეტი მოკლებულია შთაგონების წყაროებს და შესაბამისად მოთამაშეზეც ნაკლებად ახდენს რაიმე სახის გავლენას. მასში განვითარებული მოვლენები ვერ ახერხებს ინტენსიურობისა და ხარისხიანი პროგრესის მიღწევას, რაც დაბალი დონის პერსონაჟებისა და მათ ირგვლივ მიმდინარე მოვლენების შესრულებით არის განპირობებული. შედეგად ნახსენები მხატვრული სეგმენტები ისევ და ისევ ვიზუალ ორი მიზნით რჩება, რომელთან ერთადაც ჩინებულ ატმოსფეროს მოგძალებული ტონის სიმებიან საკრავზე შესრულებული ტრადიციული ჩინური მუსიკა ქმნის, ხოლო მათი სიუჟეტთან კავშირი სამწუხაროდ ჩრდილში დგას. თამაშის მთავარი გმირი ასასინთა ჩინური დაჯგუფების წევრი შაო ჯუნი გახლავთ, რომელიც საძმოს იმპერატორის სიკვდილის შემდეგ შეუერთდა, როდესაც ის მათ მიერ იქნა დახსნილი. მოგვიანებით პროტაგონისტი ამოუცნობი მიზეზით ტამპლიერებზე შურის საძიებლად იწყებს მოქმედებას. Tread lightly, sister. The Templars are searching all ships and cargo. When Sangyong and Chu Chu are dead, when I have the box. საბედნიეროდ უშუალოდ თამაშის კონსტრუქცია მის სიუჟეტურ ნაწილზე გაცილებით კარგად შემუშავებული და გამართულია. მიუხედავად იმისა, რომ გარემოში არსებული შიგთავსი დიდად დატვირთული არ გახლავთ, ლეველების განლაგება ნამდვილად იმსახურებს დადებით შეფასებას. სამყაროს კვლევისას არაერთხელ აღმოაჩენ სხვადასხვა გადასაადგილებელი გზების მოულოდნელად შეერთების მომენტებს, რომელიც თამაშის ერთ-ერთ საუკეთესო ნაწილს წარმოადგენს. საპირისპირო შემთხვევა გვაქვს გარკვეულ მომენტებში, როდესაც თამაში გვაიძულებს ერთი მიმართულებით სწრაფ მსვლელობას. მსგავსი მომენტები თავის მხრივ თამაშ დინამიკასა და სწრაფი მოქმედებების შეგრძნებას აძლევს, თუმცა გაუჩერებლად მოძრაობისას უშეცდომოდ განხორციელებული მკვლელობები და შეტევათა აცილებები მას დაუსრულებელი runner ტიპის თამაშის განწყობასაც უქმნის, რომელიც საერთო რითმთან არც თუ ისე კარგად არის შეთავსებული. შაო სერიების მეორე ნაწილში წარმოდგენილი მთავარი გმირის ეციო აუდიტორეს მიერ არის გაწვრთნილი. მისი კონტროლისას მოწინააღმდეგეთა ხედვის არეალის არიდებით შეუმჩნევლად ჩაულით მათ. ეს კი ჩვენი გმირისთვის ჩვეულებრივი ოპერაციაა, რომელიც კიდევ უფრო მეტად არაბუნებრივად მარტივდება მოწინააღმდეგეთა შორის დიალოგის არსებობის მომენტებში. გარემოში მიმალვა სხვადასხვა საშუალებებით არის შესაძლებელი. იქნება ეს ბოც და მიღმა ამოფარება, სტრუქტურების შვერილებზე დაკიდება, მაღალ კედლებზე წამიერად გაჩერება თუ სერიებისთვის სახასიათო თივის ზვინებში ჩამალვა, რომელიც ორგანზომილებიან პერსპექტივითაც კი გეიმპლეის სახალისო ნაწილია. Assassin's Creed
Chronicles China მრავალფეროვნებას არ უჩივის. მასში არაერთი სახის სახიფათო სიტუაციაში აღმოჩნდებით. დეველოპერი კი მათთან განსამკლავებლად საკმაოდ რაოდენობის საბრძოლო აღჭურვილობით გვამარაგებს. თუმცა მათი სათანადო რეალიზება არ ხდება მათივე სიცხადისა და სიმარტივის გამო. ლეველის ნებისმიერ მონაკვეთში ჩვენი ინვენტარის გამოყენებისთვის აშკარა მითითებებისა და მარტივი განმარტებების წყალობით საჭირო მოქმედება ზედმეტად ნათელი არის, შედეგადაც იფარება ის სირთულე და გამოწვევა, რომლის მიღებაც მრავალფეროვნების წყალობით არის შესაძლებელი. ნახსენები ფაქტორის შედეგად მინიმუმამდე არის დაყვანილი იმპროვიზაციის საშუალება, რომლის შესაძლებლობაც გარკვეულ მომენტებში გვეძლევა. თუმცა ამ დროს საბოლოო ჯამში თამაშის ისეთ მხარეს აღმოჩნდებით, რომლებიც დეველოპერებს ნაკლებად აქვთ გათვალისწინებული. წარუმატებლად განხორციელებული იმპროვიზირებული გეიმპლეის შემდეგ უმეტეს შემთხვევაში კვლავ თამაშის ჩვეულ რეჟიმში დაბრუნებისთვის დაცდა გვიწევს. ამ ყველაფრის შედეგი, რომელიც თამაშის ერთ-ერთ ყველაზე მთავარ უარყოფით მახასიათებელს წარმოადგენს, გახლავთ მისი მხრიდან მოთამაშის კრეატიულობისა და გონივრულობის მიმართ სათანადო პასუხისა და ჯილდოს არ ქონა. ეს კი აუცილებელია ისეთი ტიპის თამაშისთვის, რომელიც ძირითადი გამოცდილების შექმნას გეიმპლეი მექანიკების გამოყენებით ცდილობს. მიუხედავად თამაშის ჩუმ მოქმედებაზე ფოკუსისა, მოთამაშეების მხრიდან მოწინააღმდეგეთა პირისპირ აღმოჩენა სესიის დასრულებას არ ნიშნავს, არამედ ეს თამაშის სტილის ერთ-ერთი არჩევანია. თუმცა მეორე საკითხია ის, თუ რამდენად რეკომენდირებულია თამაშის მსგავსი მიდგომით წარმართვა. შესაძლოა კომბატი სერიებისთვის ყველაზე ძლიერი მხარე არ გახლდეთ, თუმცა ახლო მანძილზე ბრძოლა ყოველთვის გვაგზნობინებს ერთ საერთო რითმს, რომელიც ამ შემთხვევაში დაკარგულია. ქრონიკლსში თამაში ყოველმხრივ განგვაწყობს ბრძოლისგან თავის ასარიდებლად, რაც გარკვეულწილად სტელს თამაშისთვის მისაღებიც არის. თუმცა ფაქტია, რომ ტრებთან პირისპირ აღმოჩენა დიდად სახალისო არ არის. ეს განსაკუთრებით მაშინ იჩენს თავს, როდესაც ბოსთან ბრძოლისას იძულებულნი ვართ პირდაპირ კომბატში ჩავერთოთ. ერთ-ერთი მათგანი ჩვენგან სასროლი დანების გამოყენებას ითხოვს, ერთ-ერთი იმ უიშვიათესი იარაღებისა, რომლებიც თამაშის ძალზედ მარტივი ფსევდო თავსატეხების გადაჭრაში გამოიყენება. გვაქვს საშუალება მოწინააღმდეგეთა გამოტყუების და შემდეგ მათი განეიტრალების, თუმცა მათი იოლად პროგნოზირებადი ხელოვნური ინტელექტის წყალობით ასეთი მომენტები ყოველგვარ ხალის მოკლებულია, სადაც მთელი თამაში შეგვიძლია ერთი მარტივი ვი ტაქტიკით გავიაროთ. Assassin's Creed Chronicles China საკმაოდ მისაღები და საინტერესო მცდელობაა სერიების ორგანზომილებიან გამოცდილებად ქცევისა, თუმცა გარკვეული ფაქტორების შეუსრულებლობა მას მნიშვნელოვან დანაკლის სცენს. საჭირო ნაწილების უმრავლესობა ადგილზეა, თუმცა მთავარი პრობლემა, რომელსაც თამაში აწყდება, ეს სწორედ ამ ნაწილების ურთიერთქმედებაა. თუმცა ვიზუალურად ატმოსფერული და იდეურად გამართული პროექტი სერიების ფანებს უტოვებს მიზეს იმისა, რომ მისი შემდგომი ორი ნაწილის მოლოდინი ჰქონდეთ. Hand them down one by one. Bring light back to my home. საქართველოში პირველად ინოვაციების სააგენტოსა და არქიტექტურული ფორუმის ერთობლივი ორგანიზებით გაიმართა არქიტექტურული დღეები. აღსანიშნავია, რომ ეს პროექტი საქართველოში პირველად იმართება და ის არის საერთაშორისო. დღეების განმავლობაში ჩვენ ყავდა ძალიან საინტერესო სპიკერები, მათ შორის უცხოელი სტუმარიც მაიკლ პოლინი. ასევე ამ ხუთი დღიდან ორი დღე დაეთმო სწორედ არქიტექტურულ მარათონს. გუნდებს ჰქონდათ შეზღუდული დრო, ორი დღე, რომ დაემზადებინათ ინსტალაციები გარანტების თემაზე. მონაწილეობდა 12 შერჩეული გუნდი, რომლებიც აქ ამ სივრცეში მუშაობდნენ დღე და ღამე და შექმნეს 12 პროექტი. პროექტები გამოფენილი არის უკვე და დამსწრე საზოგადოება შეუძლია იხილონ ნამუშევრები და სპეციალური ჟიური შეფასების შემდეგ გამოვლინდება გამარჯვებულები. გონიძიება ინოვაცია არქიტექტურაში ფარგლებში შევიკრიბეთ პროგრამისტების, მხატვრების და არქიტექტორების ჯგუფი, რომლებმაც ვიმუშავეთ ამ მოცემულ პროექტზე, რომელსაც ჰქვია Collider Chain Engineering.
პროექტი უმუშავეთ დაახლოებით 2-3 დღე და გამოგვიდა ესეთი რაღაცა. ეს წარმოადგენს CERN-ის კოლაიდერის ცირი იმიტაციას, რომელიც აქტიურდება მაყურებლის უშუალო შესვლისას. შუაში დამონტაჟებულია ეს პროექტორი, რომელიც ადამიანს მუცელზე ანათებს ვიდეოს, რომელიც აღწერილი არის სამყაროს შექმნიდან დღემდე განვითარებული ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა. შესაბამისად, ჩვენი ინსტალაციის მესიჯი არის, რომ ადამიანს უთხრათ, რომ იგი ქმნის ისტორიას და მის გარეშე არაფერი არ ხდება და მან უნდა გადადგას შემდეგი ნაბიჯი ყველაფრის შესაქმნელად. ვიზუალური ეფექტისათვის გამოყენებული არის რამოდენიმე ნათურა და სიტუაციის გასამძაფრებლად დამონტაჟებული არის ყურძასმენები, რომლებშიც დრამატული მუსიკა არის ჩართული, ასე ვთქვათ, და ამძაფრებს სიუჟეტს. მუსიკაზე იმუშავა ჩვენი მეგობარმა ბერიკამ და ვიდეოს საწყობაში მონაწილეობა მიიღეს ჩვენი ჯგუფის წევრებმა. ეს პროექტი ავაწყეთ დაახლოებით 2-3 დღეში და იდეა გაჩნდა სავსებით უესტრად, ანუ არ ვიცით რა გავუკეთებინა, თემა იყო ცოტა უცნაური და ასეთი საინტერესო იდეა გაგვიჩნდა ჯგუფის წევრებს. ჩვენი გუნდი შედგება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებისგან, სახელად ნომერი 111. ჩვენი გუნდი მუშაობდა გადაბმულად 50 საათი და შედეგად მივიღეთ პროექტი, რომელსაც ჰქვია ლაპარაკი არქიტექტურაზე. ჩვენი ერთობლივი მუშაობის დროს მოვიდა იდეა, რომ შეგვექმნა დინამიური ფორმა, არ ყოფილიყო გაშიშებული, უმოძრავო და უსიცოცხლო. ეს არის ინოვაციური სიტყვა არქიტექტურაში. ეს სისტემა შეიძლება გამოიყენოს არქიტექტურაში, კონკრეტულად ფასადებში. მისი მოძრაობა საშუალებას იძლევა განიოს მთლიანი სისტემა შენობის, ასევე შეიძლება გამოვიყენოთ ინტერიერში როგორც დეკორატიული ნაწილი, მოძრავი სივრცე, რომელსაც ჩვენ რა გიყვა, მაგრამ ვზნობ. მოცემული დავალებიდან გამომდინარე, ჩვენ გამოვიყენებთ როგორც ჩუქი, ისევე მის მიერ შექმნილი ჩრდილები. და სწორედ აი ძირს ხედავთ მის შედეგს, როდესაც ჩრდილი არ არის ერთფეროვანი, ის არის მრავალფეროვანი, როგორც თავის სიბრტყესთან მიმართებაც, ასევე იმ სიბრტყესთან, რომელიც მის გარშემო არის. მე გახლავართ ჯგუფის 7-ის წარმომადგენელი, გურამ ლიპარტელიანი, ჩვენ შექმნით განათების ინსტალაცია არქიტექტურული მარათონის ფარგლებში, რომელსაც ატარებდა არქიტექტურული ფორუმი და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო. მსგავსი მარათონი საქართველოში პირველად ჩატარდა და ძით შესაძლებლობებს გვაძლევს დამწყებ არქიტექტორებს და დიდი მადლობა მათ ამისთვის. თქვენ ხედავთ განათების ინსტალაციას, რომელიც სახელწოდებაა სივრცე ფიზიკურის მიღმა. ჩვენ შეგვეძლო აგვერჩია განათების ინსტალაციის შექმნა ან ორგანული არქიტექტურის შექმნა. ჩვენ ამჯობინეთ განათების ინსტალაცია, გვინდოდა შეგვექმნა სივრცეთა თანაკვეთა ოპტიკური ილუზიის გამოყენებით, რასაც მივაღწიეთ სარკეების დახმარებით და სხვადასხვა განათების საშუალებებით. იდეა კარგად წარმოჩინდება ინსტალაციაში და ასევე თვითონ სახელწოდება სივრცე ფიზიკურის მიღმა კარგად წარმოჩინს ჩვენს მიზანს. მსგავს ინსტალაცია ძალიან კარგად შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვადასხვა ინტერიერში სივრცის გაზრდის და სივრცის გაზრდის მიზნით. ასევე შეგვიძლია ამ ინსტალაციის საშუალებით ერთგვარად შევქმნათ ისეთი რეალური სამყარო, რომელიც თვალისთვის რთული აღსაქმელია, სადაც მთავრდება რეალობა. საერთო ჯამში მარათონში მონაწილეობდა 12 გუნდი. შედეგი მართლაც ძალიან მაგარი არის და ანუ არავინ არ მოულოდა, რომ 48 საათში ასეთ შედეგს დადებდნენ, მათ შორის ჩვენი ჟიურის წევრებიც. უკვე მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, დაჯილდოების ცერემონია და იმედი გვაქვს ჩვენ არქიტექტურული ფორუმის მთლიან ჯგუფს, რომ ასეთი სახის ღონისძიებები კიდევ ბევრჯერ გამართება საქართველოში და ამაში დაგვეხმარება უკვე სხვა კომპანიები და სხვადასხვა სახის ორგანიზაციები. გამარჯვა გუნდმა NewFolder, რომელსაც კომპანიებისგან და ორგანიზატორებისგან გადაეცემა საკმაოდ საინტერესო პრიზები. გარდა ამისა, ძალიან ბევრი ნომინაცია არის, ძალიან ბევრი წამახალისებელი პრიზი და საკმაოდ საინტერესო გამოდგა ეს ღონისძიება მონაწილეების სათვისაც. პრიზებზე რომ არაფერი ვილაპარაკოთ, საკმაოდ საინტერესო პროცესი იყო, ბევრი პრობლემა შეექმნათ გუნდებს, მაგრამ გადალახეს, საკმაოდ საინტერესო პროექტები შექმნეს და ყველაფერი კარგად წარიმართა. ჩვენ მომავალშიც ვაპირებთ მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას. მე უკვე შემიძლია ექსკლუზიურად თქვენ გითხრათ, რომ სულ მალე, რამდენიმე კვირაში დავიწყებთ ახალ პროექტს. ეს იქნება უფრო კონკურსი, წმინდა არქიტექტურული სახის კონკურსი. ასევე ჩვენ მივაწარმოებთ მოლაპარაკებებს სხვადასხვა ორგანიზაციებთან, უკვე სხვა მასშტაბური ღონისძიების ორგანიზების თაობაზე. კონკრეტულ დეტალებს ახლა ვერ ვიტყვი, თუმცა იმედია ყველაფერი მალე დასრულდება. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსთვის ეს ღონისძიება არის ამ მიმართულებით პირველი.
თუმცა არქიტექტურა როგორც ხვალ ბევრი სფერო არის საკმაოდ პერსპექტიული და ვფიქრობთ რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იქნება ეს სფერო საერთოდ ინოვაციების აგენტოსაც და გეგმოთ საკმაოდ ბევრ საინტერესო ღონისძიებას და ბევრ საინტერესო პროექტს იმისათვის რომ მოხდეს სამსფეროს განვითარება და რაც შეიძლება მეტი სიახლის დანერგვა. როგორც უკვე თქვით პირველად ტარდება ამ ტიპის ღონისძიება ამ სფეროში და ცოტა არ იყოს ბევრი რისკი იყო და არ მოველოდით ამხელა ინტერესი. არ ვიცოდით რამდენი ადამიანი დაინტერესდებოდა ამ ღონისძიებით, თუმცა როგორც ხედავთ საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა მოვიდა, ზოგადად ამ სფეროში მოღვაწე ბევრი ადამიანი ჩაერთო ამ პროექტში. გუნდების მხრიდანაც საკმაოდ დიდი დაინტერესება იყო, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ახალი იყო ეს და ცოტა მათთვისაც მოულოდნელი იყო ეს ამ ტიპის კონკურსი და რა თქმა უნდა შედეგები. მოკლედ როში ამისთან შედეგები ძალიან საინტერესო არის და ამას ამბობენ თუ კომპანიები და დამცველ საზოგადოებებს. ძალიან მოგწონს შედეგები, რაც მივიღეთ ამ ღონისძიებით. კვანყოფილი არის ხალხი და ნამდვილად გაგრძელდება ამ მიმართულებით ჩვენი მუშაობა. ტელევიზორი ეს არის ელექტრონული მოწყობილობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს შორ მანძილზე გადავცეთ მოძრავი გამოსახულებები ხმის საშუალებით. სიტყვა television ბერძნული და ლათინური სიტყვებისგან წარმოიშვა, რაც შორს ხედვას ნიშნავს. სიტყვა ტელევიზორის უფრო აკადემიური სახელწოდებაა, თუ შეიძლება სიტყვა სატელევიზიო მიმღები, რომელიც წარმოადგენს რადიო მიმღების ერთ-ერთ კონკრეტულ სახეს. ოღონდ რადიო მიმღებში თუ ძირითადად ხდებოდა რადიო მიმღების საშუალებით ბგერი სიგნალების მიღება, აი ამ სატელევიზიო მიმღებით ხდება როგორც ბგერი სიგნალების მიღება, ასევე გამოსახულების სიგნალების მიღება. ზოგადად ტელევიზორი არის უმარტივესი ელექტრონული მოწყობილობა, რომელიც დღესდღეობით თითოეულ ადამიანს უდგას სახლში და ძირითადად ვიყენებთ სხვადასხვა გამოსახულებების ანახავად. ეს არის გამოსახულებები, რომლებსაც უხეშადრო ვთქვათ, თან ძდევს რაღაც ხმოვანი სიგნალები, თან უყურებთ რაღაც გამოსახულებას და თან უსმენთ. ანუ ესე რომ ვთქვა, მოკლედ რომ ვთქვა, ტელევიზორის ძირითადი ფუნქციაა რომ გავიგოთ და დავინახოთ ერთდროულად. რა თქმა უნდა, შესაბამის სიგნალები ფორმირდება შესაბამის მოწყობილებებში, მაგალითად გამოსახულების სიგნალი ფორმირდება ძირითადად ვიდეო კამერაში, ეგრეთ წოდებულ ბგერითი სიგნალი ფორმირდება მიკროფონში, ხდება მათი დამუშავება, გაძლიერება, გადაცემა და შემდეგ ხდება ეგ მიმღებ მხარეს, სადაც უნდა მიეწოდოს უშუალოდ მომხმარებელს. მომხმარებელს უშუალოდ მიეწოდება ბგერითი სიგნალი ხმამაღლა მოლაპარაკის საშუალებით, ანუ როგორც ესე იგი ნახევრად ჟარგონს თუ ვიხმართ დინამიკის საშუალებით, ხოლო გამოსახულება მიეწოდება სატელევიზიო ეკრანის საშუალებით. ესე იგი გამოსახულებას იღებს სატელევიზიო ეკრანიდან. ცხადია, ამ გამოსახულების ხარისხს, მის ეფექტურობას განსაზღვრავს ეს ეკრანი და ამიტომ სატელევიზიო მიმღები ფაქტიურად ძირითადად ეკრანია. ეს არის ეს ეკრანი, მისი ეკრანი ფაქტიურად განსაზღვრავს მის უმრავლეს თვისებებს, ხარისხობრივს, ეფექტურობას და ასე შემდეგ. ამიტომ სატელევიზიო მიმღების გამოგონება, შემდეგ მისი განვითარება და ის რაც დღემდე არის მოსული ფაქტიურად არის ამ ეკრანების, ასე ვთქვათ, გამოგონება, განვითარება და აი დღევანდელამდე მისი მოსვლა. პირველი მექანიკური ტელევიზორები 19 საუკუნის ბოლოს გამოიგონეს. მათი შექმნის იდეა ეკუთვნის ორ ამერიკელ მეცნიერს, სოიერს და ლევნალოვს. თუმცა მათ იდეის ბოლომდე განხორციელება ვერ შეძლეს. ტელევიზორის შექმნამდე იყენებდნენ ისეთ ტექნოლოგიებს, რომელიც გამოიყენებოდა შორ მანძილზე აუდიო თუ ვიზუალური ინფორმაციის გადასაცემად. ტელევიზორის ისტორია საკმაოდ დიდია თავისი კვლევის პერიოდით. სათავეს იღებს 19 საუკუნეში, თუმცა აქტიური კვლევები გრძელდება უკვე 20 საუკუნის დასაწყისშიც. ძირითადად პირველი ტელევიზორის ჩანასახები, რომელიც ცნობილი არის მექანიკური სკანირების სისტემის სახელით, კვლევები დაიწყო შოტლანდიაში ერთ-ერთი
გამოჩენილი მეცნიერის ალექსანდრ ბეინის მიერ, ეს არის 1843-1846 წლები და ასევე პარალელურად მუშაობდა ინგლისელი მეცნიერი ფრედერიკ ბიკველი, რომელთაც დაუდეს საფუძველი პირველ უმარტივეს მექანიკურ სკანირების სისტემას, თუმცა განსაკუთრებით აღსანიშნავია უკვე გერმანელი სტუდენტის გამოგონება და როგორც ესე ვთქვათ ისტორიაში ცნობილია, ეს არის უკვე პირველ სრულყოფილ მექანიკურ სკანერად ცნობილი და წოდებული. ძირითადი პრინციპი ამ მექანიკური სკანერის იყო, რომ ჩვენ გამოსახულება, რაღაცა სურათის გამოსახულება მიგვეღო სხვადასხვა პროექციით. ეს არის ის პირველი ჩანასახები, რომლებიც დაედო საფუძველს უკვე სერიოზულ კვლევებს აი ამ ტელევიზიის მიმართულებით. 1884 წელს გერმანელმა სტუდენტმა პაულ ნიპკოვმა დააპატენტა პირველი ელექტრომექანიკური სატელევიზიო სისტემა, რომელიც ემყარებოდა მბრუნავ დისკოს. მას სერიების მიხედვით ჰქონდა დაყოფილი ნახვრეტები. ნიპკოვის რასტრირების პროცესი გულისხმობდა გამოსახულების ელექტრონულ იმპულსებად გარდაქმნას. ტელევიზიის და ზოგადად ფერადი გამოსახულების შექმნაში დიდი წვლილი მიუძღვის შოტლანდიელ მეცნიერს, ელექტროინჟინერს ჯონ ლოგი ბერდის. მას ეკუთვნის პირველი ტელევიზიის სისტემის შექმნა. ბერდი 1925 წელს შექმნა ისეთი დისკი, რომელზედაც განლაგებული იყო 30 ნასვრეტი. დისკი ბრუნავდა და ნასვრეტების მეშვეობით გამოსახულებას ხაზობრივ სტრიქონულად ყოფდა. შემდეგ კი სინათლე ფოტოელემენტს ეცემოდა. ფოტოელემენტში წარმოქმნილი სიკაშკაშის სიგნალი ტელემიმღებს გადაეცემოდა, ამის შედეგად შესაძლებელი ხდებოდა გამოსახულების მიღება. უამრავი გამოგონებები ხორცელდებოდა ამ სატელევიზიო ეკრანების გაუმჯობესების მიმართულებით. და დღეს შეიძლება გამოყოთ სამი მსხვილი მიმართულება აი ამ კუთხით, რომელიც მიღებული იქნა ისტორიულად და მისი გამოგონების პირველი დღიდან დღემდე. პირველი იყო მექანიკური სისტემები, შეიძლება ისე დავყოთ სატელევიზიო მიმღებები მექანიკური სისტემებით. მექანიკური სისტემები და როგორც ვთქვით მას ნიპკოვის დისკო ედო სათავეში. შემდეგ იყო ეკრანები, რომლებიც დაფუძნებული იყო ელექტრონულ სხეულ მილაკებზე, ანუ რასაც კინესკოპებს ეძახიან. და შემდეგ მოდის ბრტყელი ეკრანები. დღესდღეობით არსებობს ტელევიზორების 4 ტიპი. ეს არის კინესკოპური, პლაზმური, თხევად კრისტალური და პროექციული. ასევე ძალიან პოპულარულია 3D ტიპის ტელევიზორებიც. დღესდღეობით მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეხედვით ტელევიზორები საკმაოდ განვითარებულია და თითქოს ერთი შეხედვით აკმაყოფილებს ადამიანის ყველა მოთხოვნებს, ასევე ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის თვითონ მთელი უკვე არათუ სტრუქტურის და ვთქვათ ელექტრონიკის კუთხით მისი ცვლილებების, არამედ უკვე ფუნქციური ცვლილებებიც იგმება. კერძოდ, აი არის საუბარი იმაზე, რომ აბსოლუტურად ზოგი ჰაერიდან მართლადი გახდეს ეს ტელევიზორები, ანუ ჩვენ არ დაგვჭირდეს არც პულტების და არც სხვა სისტემების გამოყენება. ანუ ეს იყოს მოწყობილობა, რომელიც ბრძანებების, ზეპირ ბრძანებების და მოძრაობების შედეგად უკვე შეასრულოს ესა თუ ის ფუნქცია, რაც ჩვენ მოცემული, ესე ვქოთ, მოქმედებით უბრძანეთ მას. ასევე საუბარია იმაზე, რომ უკვე მოხდეს ტელევიზორებს შორის ინტეგრირება სპეციალური გადამცემი და მიმღები სისტემები, სადაც უკვე ჩვენ შეგვიძლია ერთდროულად როგორც გადავსეთ ინფორმაცია და ასევე მივიღოთ ინფორმაცია. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ჩვენ შეგვიძლია მივცეთ მას ფუნქცია, რომ ჩვენთვის ასურველი ინფორმაცია, ჩვენ მიერ აკრეფილი, შეყვანილი ნაბძანები, ან რა ვიცი, ტელევიზორის მიერ გადაღებული თუნდაც რაღაც სურათი, გაუგზავნოთ ჩვენ მეგობარს ასევე ტელევიზორის საშუალებით. არის ესეთი აზრი, რომ აი თანამედროვე სხვა ელექტრონული მოწყობილობების განვითარებამ პრინციპში ტელევიზორის საჭიროება ნელ-ნელა გააქრო. ამიტომ ვცდილობენ, რომ მაქსიმალურად შეიცვალოს უკვე მისი ფუნქციური დატვირთვა. შესაბამისად, ამ კუთხით უნდა ველოდოთ მართლა ძალიან რევოლუციურ გამოგონებებს, რადგან უკვე დაწყებულიც არის და პრინციპში რაღაც მოდელები, რაც უკვე ვთქვი, დაანონსებულიც არის და უახლოეს მომავალში უნდა ველოდოთ აი ამ ახალ თანამედროვე ტელევიზორებს. ტელევიზორი ინფორმაციის მიღების, გართობის და გარე სამყაროსთან ურთიერთობის შემეცნების ერთ-ერთ მთავარ და მნიშვნელოვან საშუალებად იქცა და ის ერთ-ერთ ინოვაციურ გამოგონებას წარმოადგენს მთელს მსოფლიოში.